met zwofde simgrepsit vis sevdian gedat on tatu ramen sul shiro taykhada tu sizmaro cheskha chidan tsamdeftebi da gashala otsdebata lurjial kdebi zogor znov rom sulisti sam zvavro vagzarda sikilis gza araris vardis perzis garda rom gzaze sapariam gossan sitamave rom ras rosser qopilase nazi gamerom achdindo metan sakhlo sikdil sverebebi rom metevar da poeti da simgaris mtebi rom takveba saugunes kantan chemikrari Ceras dros, ar popla, pare ase flash. Am galaktion skola itsnobs. Tumtsa ishvietat shekhvtebit adamians romelmats galas qovelgdghurobis shesakhebitsis. Rogori iqo kuchebshi da kafeebshi moxetiale sharval kostumshi gamoqobili tsveriani kasi. Rogor okhunjobda, rogor tsutsunebda, rogor vertsvlida sadzinebelshi naturas da rogor aprotestebda mezobeltan saziaro sapirpareshos. Ho, didi poeti asetits iqo. ასეთი იყო სხვა გალაქტიონი. საქსარეც ტყეკავშირის პრეზიდიუმის თავმჯდომარეს ამხანაგ სი ჯებაშვილს. საქართველოს სახალხო პოეტის, აკადემიკოსის გალაქტიონ ტაბიძის განცხადება. წნეთში თავრობის მიერ გამოყოფილ ზონაზე მთავრდება შენება ჩემი სახლისა. აკლია მხოლოდ აივნის დამთავრება. ამიტომ ჭირდება პირველი ფიცრები აივნისთვის 24 მეტრის სიგრძისა და 12 მეტრის სიგანის, მეორე ბოძები 4-6 მეტრიანი და სხვა. 1953 წლის 9 ივლისი. სტალინის რაიონის საბინაო სამმართველოს. საბჭოთა კავშირის მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრის, საქართველოს სახალხო მწერლის გალაქტიონ ტაბიძის განცხადება. გაცნობებთ, რომ ჩემს ბინაში მარჯანიშვილის ქუჩა სახლი ნომერი 4 ზედა სართულიდან მოშვებული წყლით სრულიად ჩამონგრეულია ჭერი სააბაზანოსა და სამზარეულოში. მათში მოთავსებული ნივთები დაზიანებულია. თხოვთ, გამოარკვიოთ და მიიღეთ შესაფერი ზომები. წერალთა კავშირს. ვინაიდან განვიცდი მძიმე მატერიალურ სივიწროეს, თან ავადავარ, გთხოვთ დახმარების სახით მომეცეს 1000 მანეთი. საკ წერალთა კავშირს. გთხოვთ მომცეთ მოწმობა იმის შესახებ, რომ მე ვითვლები თქვენი კავშირის წევრად და ვარ უმუშევარი. ისევ ავადავარ და ახალ წელს ხვდები ჯიბე გაფხეგილი. დავდივარ უფეხსაცმელად. ერთადერთი მიღწევა ეს პალტოა, რომელიც როგორც იქნა ვიშოვნე. რაც ყველაზე საშინელია, ისევ მაწვალებდა თვითმკვლელობის ფიქრი, რომელიც მეგონა სამუდამოდ ჩამოვიშორე. საათი დაყენებულია სწორედ 12-ზე და მისი რეკვა შემატყობინებს ახალი წლის დადგომას. ღირს კი რაიმეს გახსენება მიმავალი წლის ამბებიდან. მთელი წლის განმავლობაში საზიზღრად ვსაზრდოობდი და ალბათ იმის ბრალია, რომ ყველაფრის ხალისი მეკარგება. 1000-ჯერ გამძარცვეს, ერთხელ პალტო წამართვეს, მეორეჯერ პიჯაკი დოკუმენტებით. ო, ეს საშინელება იყო. მესამეჯერ ფეხსაცმელები და კალოშები, მეოთხეჯერ ქუდი. სულ 3 ქუდი დავკარგე ამნაირად. სხვადასხვა დროს დავკარგე 2 ახალთახალი შარფი. კრიზისის დროს გავყიდე უკანასკნელი შარვალი. დედა ჩემმა სოფლიდან წყევლით გამომისტუმრა. აბესალომი აქ ჩამოვიდა ცარიელი ლაილაი გამართა და ისევ წავიდა. ოლია სწორედ მაშინ გაქრება, როდესაც ავადავარ და წყლის მომწოდებელი კაცი არ ამყავს. ამასთანავე მთელი ერთი კვირა ვიყავი ავად. ვიწექის საწოლში მშიერი და კაცი ჩემთან არავინ მოსულა. მშიერი ავადმყოფი. უბალტოების გამო სასოწარკვეთილებაში ჩავარდნილი 24 დეკემბრიდან 28 დეკემბრამდე მარტო ვიყავი. კაცი არისო ჩემი ამბის მკითხველი. ჩემთან ბინაში სწორედ 5 წელიწადია არც ერთი მეგობარი არ მოსულა. Ну თუ ეს არ არის უბედურება. კაცი რომ მოკვდე საკუთარ ოთახში, ამას გაიგებენ მხოლოდ 15 დღის შემდეგ, როდესაც გახრწნის სუნი გაანგრევს კარებს და ეზომდე გაატანს. საზოგადოება ვერ ითმის ადამიანს, რომელიც მას არ გავს. გალაქტიონი.